თურქეთში ჩატარდა არჩევნები, თვითმმართველობის არჩევნები, რომელშიც უკვე ოფიციალურად სტამბოლში გამოცხადდა ოპოზიციის კანდიდატი მერად, რაც ძალიან საინტერესო მოვლენაა, იმიტომ რომ არსებობს ხოლმე ესე წარმოდგენა, რომ ვინც მოიგებს სტამბოლს, ამ ფაქტობრივ დედაქალაქს თურქეთში, ის მოემზადება შემდგომში უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით არჩევნების მოსაგებად. ამრიგად ორმაგად საინტერესოა თურქეთში განვითარებული ეს მოვლენები და ამ თემაზე ჩვენი სტუმარი იქნება სანდრო ბაკურაძე, თურქოლოგი, რომელიც თურქეთიდან Skype-ით შემოგვიერთდება და მასთან ერთად მოვიხილავთ რა გავლენა ექნება ზოგადად ჩვენს რეგიონზე, მათ შორის იქ განვითარებულ მოვლენებს და თავად თურქეთზე. სანდრო, როგორც ვიცი, უკვე ხაზზეა. გესმის ჩვენი ბატონო სანდრო? მოგესალმები. საღამშვიდობის. პირველ რიგში, პირდაპირ არჩევნების შედეგი შევაფასოთ. იყო თუ არა ეს დემოკრატიული აქტი, ანუ ის რომ ხელისუფლება დამარცხდა ერთ-ერთ უმსხვილეს ქალაქში და გვეყოლება ახალი ოპოზიციური მინისტრთან, ხო? საკმაოდ გავლენიან ადამიანს მოუგო არჩევნები. დიახ, პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ, რომ არჩევნები არ დამდგარად არ ჩატარებულა დემოკრატიულად, იყო როგორც ბევრი გაყალბების შემთხვევა, ისე იქაც ოპოზიცია აყალბებდა? არა, მიუხედავად იმისა, რომ არჩევნების ოფიციალური შედეგების გამოცხადების შემდეგ პროსამთავრობო მედია ძალიან ჩაებღაუჭა იმ ფაქტს, რომ ვითომ ოპოზიციამ გააყალბა არჩევნები, რეალურად ფაქტების საპირისპიროს მიგვითითებს. მაგალითად, სტამბოლის ყოფილი მერის მევლუდ უისალის სახლშიც კი 11 არარსებული ამომრჩეველი აღმოჩნდა ჩაწერილი. სხვა რაღაცებზე საუბარიც აღარ მოქვს. უბრალოდ მოხდა როგორი რაღაც, ერთის მხრივ ეკონომიკური ფაქტორების გათვალისწინებით, მეორის მხრივ კი იმის გათვალისწინებით, რომ არჩევნების შედეგების ასე ღიად არცნობას ეკონომიკური კრიზისის პირობებში ძალიან ცუდი შედეგები შეიძლება მოხდეს, მთავრობა ასე ვთქვათ იძულებული გახადეს ეღიარებინა არჩევნებში დამარცხება. თუმცა სანდრო, აქვე ხო მაი მართველი პარტია ხო არ დებდება ამ შედეგებს და იბრძვის იმისთვის, რომ არჩევნების შედეგები შეიცვალოს, მათ მიმართეს კომისიას და თხოვეს, რომ გადაევადებინათ მანდატის ოფიციალურად გადაცემა გამარჯვებული კანდიდატისთვის იმ იმედით, რომ რაღაც შეიცვლებოდა შედეგები. აი რეალურად როგორ არის შეცვლის არსებულ რეალობას? მართლა არსებობს რამე თეორიული შანსი, რომ რამე მოხდეს? იმის გათვალისწინებით, რომ ფაქტობრივად ორ კვირაზე მეტხანს გაჭიანურდა ხმების ახალი გადაცვლის პროცესების გამო ახლად არჩეული სტამბოლის მერისთვის წმუნების გადაცემა, შეიძლება ვთქვათ, რომ მსგავსი იმედები მართლმპარტიას რაღაც პერიოდში ნამდვილად ჰქონდა და თუ გავითვალისწინებთ იგივე ადრეულ პრეცედენტებს, რაღაც შანსი მართლაც იყო მიგივანი, სადაც მაგალითად ხმებით ბიულეტენებით სასე ტომრის შეცვლა რამე მსგავსი, მაგრამ ოპოზიციის მობილიზების გამო არ გამოვიდა. და ახლა მიუხედავად გუშინ ზუსტად სტამბოლის ახალმა მერმა უკვე აიღო წმუნება, ანუ ახლა არჩევნების შედეგებს ასე ღიად გაბათილება უკვე გამორიცხულია, მაგრამ ახლა მართლმა პარტიამ ახალი მეთოდი აირჩია მათ. ამჯერად უკვე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში არჩევნების შედეგების გაბათილების მოთხოვნით შეიტანეს სარჩელი და სწორედ ახლა აი ამ საკითხს განიხილავს საარჩევნო კომისია და რა იქნება, როგორ იქნება, ჯერ რთული სათქმელია, მაგრამ თუ იგივე პრეზიდენტ ერდოღანის გამოსვლას შევხედავთ, სავარაუდოა, რომ არჩევნები ჯერჯერობით არ დაუქმდება. და საერთოდ როგორ თქვენ ახსენეთ სტამბოლის ყოფილი მერის ბინაში ჩაწერილი 11 ადამიანი, ან რო წარმოვიდგინოთ რამხელა ადმინისტრაციული რესურსი, მათ შორის სახელმწიფოს სამართალდამცავი ორგანოები იყო ამ შემთხვევაში მართველი პარტიის ხელში და მიუხედავად ამისა ოპოზიციურმა კანდიდატმა 14000 ხმით, ან რეალურად რო ვთქვათ, ეხლა რაღაცები იქ გამოვაკლოთ ერდოღანს და უფრო სამართლიანი ციფრო მივიღოთ, ან საკმაოდ დიდი უპირატესობა აქვს როგორც ჩანს ოპოზიციის კანდიდატს. და სანამ თქვენთან გადმოვიდოდი, მანამდე ვახსენე წინა გადაცემაში ვახსენეთ, რომ ვინც იგებს სტამბოლს, არის ხოლმე ასეთი ტენდენცია შეიმჩნევა, მათ შორის ერდოღანმაც ასე დაიწყო, ვინც იგებს სტამბოლს, იმას აქვს ძალიან კარგი პლაცდარმი, რომ შემდგომში ქვეყანაშიც ისეთი წარმატებით მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ ოპოზიციისთვის ეს არის ახალი სუნთქვა, ახალი პლაცდარმი, რომელთაც შეძლებს მომდევნო არჩევნებზე უკვე გამოიწვიოს მართველი პარტია უფრო სერიოზულად? ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ასეა. და თუ თურქეთის თანამედროვე ისტორიას შევხედავთ, ეს ტენდენცია ჯერ კიდევ 80-იანი წლებიდან მოყოლებული სწორედ რომ ასეა. მაგალითად, 1999 წლის ადგილობრივ არჩევნებში ოპოზიციის გამარჯვება ფაქტობრივად
თორმეტი სექტემბრის მილიტარისტული რეჟიმი რეჟიმის თურგუთოზალის ერთპიროვნული მმართველობას ფაქტობრივად დაამთავრა და მიუხედავად იმისა რომ თურგუთოზალი კიდევ რამდენიმე წლის განმავლობაში პრეზიდენტად დარჩა მის პარტიას ამის შემდეგ უკვე ისწავლა ახალ ჰქონდა და ნელ-ნელა სტაგნაციის გზას დაადგა იგივე მოხდა 1994 წელს როცა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა და მელიჰ გოკჩეკმა სტამბოლში და ანკარაში მოიგეს მე ადგილობრივი არჩევნები და ეს უკვე ისლამისტური ტენდენციის მქონე პარტიების აღზევების ეპოქად გადაიქცა. ანუ ამ ტენდენციის მიხედვით კი გარდა ამისა ჩვენ საუბრობთ შანსებზე ბოდიშთან რომ ისეც რო ვთქვათ, იმიტომ რომ ეხა არის რაღაცა პოსტ საარჩევნო ეიფორია და რაღაც კონკრეტული დაპირებები აქვს ოპოზიციის კანდიდატს, რომლებსაც თუ ვერ შეასრულებს ეს პლაცდარმიც უკვე აღარ გამოდგა. რამდენად რეალურია რომ ოპოზიცია ახალმა ოპოზიციონერმა მერმა შეძლოს შენარჩუნება, საკუთარი დაპირებების შესრულება და შენარჩუნება ამ პოპულარობის, რომელიც ეხა აქვს? ფიქრობ საკმაოდ რეალურია, რადგანაც მის დაპირებებს გადავხედე და ძირითადად ფოკუსი აქვს გაკეთებული იმაზე, რომ ის იქნება სტამბოლის ყველა მოქალაქის მერი, არ იქნება დისკრიმინაცია პოლიტიკური იდეოლოგიური კუთხით. მათი მთავარი მიზანი იქნება საზოგადოებაში არსებული დაძაბულობის რამდენად შესაძლებელია შემცირება და თავი ადრე არსებული კორუფციისა და გაუჭირვალობის დამთავრება და იმის გათვალისწინებით, რომ იგივე ანკარის ახლადარჩეულმა მერმა მანსურ იავაშმა მაგალითად უკვე მერიისა და საკრებულოს ხდომები ონლაინ სტრიმინგისათვის გახსნა და საჯარო გახადა, ფიქრობ რომ ამ საჯაროობის რაღაცას გარკვეულ დონეზე მოახერხებენ. და რაც შეეხება კორუფციას, ეს იმდენად გამჭირდება თურქეთის პოლიტიკურ კულტურაში, ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებში, რომელ საფეხურზეც არ უნდა იყოს, თქვა არ აღმოიფხვრება. სანდრო, თქვენ კითხვით გადაცემის დასაწყისშივე, რომ ეს უცად არ იყო დემოკრატიული პროცესებიო და ამის მაგალითიც მოიყარეთ, თუმცა საერთაშორისო საზოგადოებამ და აი მეზობელმა ქვეყნებმა მაინც ეს პროცესი უკვე რაღაც დემოკრატიულ მოვლენად უკვე შეფასდა და დემოკრატიულ მაჩვენებლად ჩათვალეს. აი რა გავლენა ექნება ამ ყველაფერ ჩვენს რეგიონზე, რომ თქვა თუ თურქეთი ჩაითვალა რეგიონში როგორც ერთ-ერთი ძლიერი სახელმწიფო დემოკრატიის თვალსაზრისით და შეძლებს თუ არა ამგვარი დემოკრატიული პროცესების შენარჩუნებას თურქეთი. დემოკრატიული შეგიძლია ბრჭყალში ჩასვა. თუ დემოკრატიულ პროცესებში უგულისხმობთ იმას, რომ არჩევნების ნელ-ნელა ხელისუფლება შეიცვლება, აქ როგორი სიტუაციაა? ზოგადად თურქი ამ მრჩეველი ყველაფერს გაპატიებს გარდა ეკონომიკური პრობლემებისა და თუ გავითვალისწინებთ ფინანსთან მინისტრისა და ამავდროულად პრეზიდენტ რეჯეპ ტაიპ ერდოღანის სიძის ბერათალ ბაირაქის არაკომპეტენტურობას და ზოგადად დღევანდელ თურქეთის არც თუ კარგ ეკონომიკურ მდგომარეობას და კიდევ იმ ტენდენციას, რომ თურქი ამომრჩევლის მიმტევლობა ეკონომიკურ პრობლემებზე არ ვრცელდება, ფიქრობ რომ ეს დემოკრატიზაცია რეალურად უკვე ნახევრად იძულებითი პროცესია, მაგრამ ამავე დროს საზოგადოების მოთხოვნაცაა, რომელსაც არსებული ხელისუფლება უკვე აღარ გადაუხოს. და რაც შეეხება იმას, თუ რა გავლენა ექნება ერდოღანის ხელისუფლების შესუსტებას თურქეთში სამეზობლოზე, ფიქრობ რომ რეალურად იმდენადაც არაფერი თუ არ ჩავთვლით იმას, რომ თურქეთის ზოგადად ინტერესები და მანევრის არეალი მეზობელ ქვეყნებში მკვეთრად შემცირდება, რადგანაც თურქეთს უკვე რბილი ძალის გამოყენებისათვის საჭირო ეკონომიკური რესურსი იმხელა აღარ აქვს. ხოლო რაც შეეხება სამხედრო ძალას, აქ ერთადერთი ადგილსაც ეგ შეუძლია გამოიყენოს არის სირია და სხვა ქვეყნებში იქ სუპერძალებს ვერ დაუპირისპირდება და ჩვენ და ქვეყნებთან კიდევ საჭიროებაც არ აქვს. საინტერესო ამბავია. ხო, ან პრინციპში შეგვიძლია შეფასების სახით თქვათ, რომ თურქეთში მთავარი გავლენა, მათ შორის ახალი მერის გამარჯვებაში, სოციალურ-ეკონომიკურმა ფონმა იქონია, ხო? შეგვიძლია ეს დასკვნა გამოვიტანოთ. მოკლედ, როგორც სანდრო თქვა, თურქები ამბობენ, ოღონდ ჩვენ ვიყოთო კარგათო, დანარჩენი რაც კიდე ისქენითო. ეგ არის ხო სანდრო? ფული ქონდეს ოღონდ და კარგად ვიცხოვროთო. ან ეკონომიკურად უნდა გვაზარალებთო. ასეთ შეიძლება ითქვას, რომ თუ კონკრეტულად ერდოღანის ამომრჩევას და მართველი პარტიის ამომრჩევებზე შევჩერდებით, ანუ ეგრეთდებულ მემარჯვენე ამომრჩევებზე, რომ თურქულ პოლიტიკურ ლიტერატურას შეეძახიან, ეს არის ამომრჩევლის კატეგორია, რომელიც ყველაფერს გაპატიებს, იქნება ეს მაგალითად ღია ფაშისტური გადახრების ან საგარეო პოლიტიკური პრობლემები, ან თუნდაც თუ 60-იანებში და 90-იანებში განვითარებულ მოვლენებს გავითვალისწინებთ, ალევიტების ან ქურთების
მადლობა სანდრო პაკურაძე, ჩვენი სტუმარი იყო თურქეთიდან, თურქოლოგი და საუბრობდით. რომელიც ახერხებს ყოველთვის რომ თურქეთში მიმდინარე საინტერესო ამბებზე შემოგვერდეს და გაგვაცნოს თავისი მოსაზრებები და შეფასებები. ძალიან დიდი მადლობა სანდრო, რომ იყავით ჩვენი გაზრდის სტუმარი.